მოგესალმებით, ეს ვიდეობლოგი მედიატორია და მიანანო ლებანიძე ვარ პროექტ ქართულ კვირასთან ერთად წარმოგიდგენთ სამშენებლო კომპანია მედი დეველოპმენტი. ვიდეობლოგის სტუმარი ნიუ-იორკში მოღვაწე მხატვარი სალომე რიგვავაა. ის პირველი ქართველი ხელოვანი ქალია, ვინც განათლებას ენდი უორჰოლის სახელობის ნიუ-იორკის სამხატვრო აკადემიაში იღებს. სალომეს ნამუშევრები ევროპის სხვადასხვა გალერეებსა და კერძო კოლექციებშია დაცული. ის ევროპის წამყვან ქვეყნებში მრავალი გამოფენის მონაწილე ყოფილა და მის ნამუშევრების მოწონებაც არაერთხელ დაუმსახურებია. სალომე ვიდეობლოგში თავის არის ახალ ეტაპსა და საინტერესო სიახლეებზე გვესაუბრება. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში. სალომე, მოგესალმები. მოდი მოგვიყევი თავიდან შენს ამბავზე დიდ მეგაპოლისში. როგორ დაიწყო ის? მოგესალმებით. დაიწყო ცოტა უჩვეულოდ, იმიტომ რომ სამსახურში იყო პანდემია და რა თქმა უნდა იზოლაცია იყო ძალიან სირთული გარემო იყო და მაინც მივხვდი ამის ჩამოვედი ნიუ-იორკში. ინდროს ყველაფერი ფაქტობრივად დილი იყო და ცოტა შიში ფაქტორი დიდი იყო ჩემში. თუმცა თავი ძალიან მოტივირებული სწავლა ჩაუღებრა ფიზიკური, ანუ ხალხი დაიწყო იქ და გამომდინარე. მაინც ეს ისეთი სფერო, რომელშიც რეალურად უნდა იმყოფებოდეს სივრცეში, აკადემიაში და მონაწილეობას პროფესორთან ერთად მეთქვი. და ბუნებრივი იყო, რომ სწავლეყო ფიზიკურად, ანუ იქ ვიყავი ლექციებზე და იყო რთული, რადგან ეს ყველაფერი ეს პირბადე, მთელი დღე ლექციებზე ყოფნა, ნუ საკმაოდ რთული გზა გავიარე თავიდან. ნუ შემდგომელა როგორც ყველგან ახაც ისე მოწესრიგდა. და მინდა აღნიშნო, რომ მიუხედავად ესეთი შიში ფაქტორის, რომელიც ძალიან დიდი იყო, დღეს უკვე ძალიან კმაყოფილი ვარ იმით, რომ გადავდგა საფიჩი და ყველაზე რთულ პერიოდში ჩამოვიდი ამერიკაში. სალომე, მანამდეც იყავი ხო შენ ნიუ-იორკში, მანამდეც მოღვაწეობდი, სანამ აი სასწავლებელში ჩააბარებდი და მოხდებოდი? დიახ, სხვადასხვა 2016 წელს ჩამოვიდი პირველად ამერიკაში და ამ პერიოდმა და ახალ იმ დროს გაატარებულმა დრომ დიდი როლი შეასრულა სამომავლოდ შემდეგ ამ გადაწყვეტილების მიღებაში. ასე გულისხმობ აკადემიაში სწავლას, იმიტომ რომ 2016 წელს გავაკეთე რეზიდენტურა ერთ-ერთ გალერეაში და მომიწია იქ მუშაობა, შემდეგ მომდა პერსონალური გამოფენა და ამან განაპირობა და ბიძგი მომცა იმის რომ ესწავლა ნიუ-იორკის სამხატვრო აკადემიაში. და მინდა აღვნიშნო, რომ ზოგადად ეს სივრცე და ზოგადად ეს მასშტაბი ძალიან კარგად მოქმედებს ხელოვანებზე, მხატვრებზე და განსაკუთრებით შენზე დიდი როლი შეასრულა თვითონ გარემომაც, იმდენად აქ ყველაფერი იმდენად თავისუფალია მხატვრისთვის, ზოგადად ადამიანისთვის, იმდენად ესეთი არის შენთვის ეს საინტერესო სივრცე, რომ მინდა გითხრათ, თუ ინსპირაციის ძალიან დიდი წყარო არის თქვენდელ დღეს ჩემთვის. როგორც აღნიშნეთ დასაწყისში, პირველი ქართველი ხელოვანი ქალი ხარ, რომელიც ამერიკაში აი ამ პრესტიჟულ აკადემიაში მოხვდა. რატომ აირჩიე კონკრეტულად ეს სასწავლებელი? როგორ მოხვდა შენ დაკავშირება მასთან? ჯერჯერ ვიპირებელი, ვიმეტონ, რომ მომავალში არაერთი ქართველი ხელოვანი იქნება ამ აკადემიაში და დაწუნებული ვარ, იმიტომ ძალიან ინჭირი ახალგაზრდები ყავს საქართველოში. და რაც შეეხება არჩევანს, ავირჩიე, იმიტომ რომ ზოგადად ის მიმდინარეობა, რაც მე მაინტერესებს, დღეს ეს არის რეალისტური წერა და ასევე თანამედროვე ხელოვნება, სინთეზურად არის გაერთიანებული და სწავლების მეთოდში ეს ძალიან კარგია. და ბუნებრივია, სწორედ ამიტომ დავაყენე წინა პლანზე ეს აკადემია და მინდა აღვნიშნო, რომ კარგი არჩევანი იყო ჩემთვის. როგორი იყო შენი გზა აი ამ სასწავლებლამდე, ნიუ-იორკის აკადემიამდე? უკვე შემდგარი და ჩამოყალიბებული ფატვარი იყავი ხო? შენი ნამუშევრები ევროპის სხვადასხვა გალერეებში, კერძო კოლექციებში დაცული. საკმაოდ კარგად იყიდება და დიდი მოწონებით სარგებლობს. დიახ, იცით, სხვადასხვა შეძლოთა ვირჩევდი სასწავლებლად და უკვე თქვათ გავლენი მქონდა ის პერიოდი, რომელიც თქვენ აღნიშნეთ და აქტიურად იყავი ჩართული ყოველთვის სხვადასხვა საგამოფენო სივრცეებში, გამოფენებში მონაწილეობას ყოველთვის ვიღებდი და ვფიქრობდი, რომ მაინც ეს არჩევანი ცოტა არის დაგმიანებული, თუმცა არის ან ზოგადად ჭირდებოდა თუ არა. გატარებულმა ამ ნაწილმა მიჩვენა ის, რომ ყოველთვის შეიძლება ხელოვანმა ისწავლოს და სწორედ ახალი გარემო მოქმედებს მასზე უკეთესად ინსპირაციის საშუალება, არა მარტო სწავლება თქვა, არამედ ის, რასაც შენ ეცნობი, რაც შენ უცხო იყო და შემდეგ ეს ყველაფერი ეხმარება შექმნა რაღაც ახალი.
და მე ფიქრობ, რომ ყოველთვის ხელოვანი უნდა გაიაროს განვითარების რაღაც ეტაპი, არასდროს არ უნდა გაჩერდეს და თუ კიდე სწავლებას ნებისმიერ ასაკში შეიძლება, ნებისმიერ დროს არ უნდა ფიქრობდე, რომ შეხემ გარე ხელოვანი ხარ, იმიტომ აი მაშინ შევდო ყველაფერი და ვფიქრობ, რომ ხელოვანი მაშინ ფაქტობრივად განვითარებას როცა თვლის, რომ მან დაასრულა ეს ყველაფერი. და ბუნებრივია, ჩემთვის ეს გარემო და ეს სწავლების მეთოდიც კი ახალი იყო, რომ შევედი პირველივე დღეს მივხვდი, რომ მე ბევრ რამე არ ვიცოდი და ჯერ კიდევ საჭირო იყო სწავლება. თანა ესეთ ქვეყანაში ალბათ განსაკუთრებით რთული იქნება, მარტივი არ იქნება აი ამ საკმაოდ დიდ კონკურენტულ გარემოში გზის გაგნება, ხო? აი რა გეხმარება ყველაზე მეტად ამაში? კი, კეთახმებით, საკმაოდ რთულია. ძალიან მოქმედებს ემოციებზე. ზოგადად ხელოვანები ძალიან სენსიტიურები ვართ და ძალიან გამიცდით არსებულ გარემოს და ყველანაირი ცვლილება ჩვენზე ძალიან ცუდად მოქმედებს. პირველი მქონდა შიში და ეს შიში პერიოდულად ჩდება, იმიტომ რომ იმ ხელაც გარემოში ხარ, სადაც კონკურენცია როგორც თქვენ აღნიშნეთ ძალიან დიდია. ყოველწუთას ყველაფერი ისე სწრაფად ვითარდება კონკრეტულად ამ ქვეყანაში და განსაკუთრებით ხელოვანი აი ეს ყველაფერი ისე როგორ გითხრათ, უფრო რთულად მოქმედებს, იმიტომ რომ გეშინია შეხეს სხვა ქვეყნიდან, სხვა კულტურის მატარებელი, სხვა გარემო, იქ სადაც შენ ცხოვრობდი თქვა საქართველოში, ეს იმდენად სწრაფად არ ვითარდება და უცებ ხვდები ისეთ ქვეყანაში, სადაც ყველაფერი ძალიან სწრაფი ტემპით იცვლის სახეს, რთული იყო და დღემდე რთულია და ვფიქრობ, ჯა არაფერი განსაკუთრებული არ გამიკეთებია ამ ქვეყანაში იმის გარდა, რომ სწავლობ და სამომავლოდ გეგმები მაგ, რომელიც ალბათ განახორციელებ, ეს არის გამოფენები, რომელიც უკვე ფაქტურად დაგეგმილია და ალბათ ოქტომბერში განახორციელებ. შიში არის, მაგრამ ძალიან მიზანდასახული ვარ და დარწმუნებული ვარ, ეს გარემო ჩემზე ძალიან კარგად იმოქმედებს მომავალშიც. გეგმებზე აუცილებლად ვისაუბრებ და დაგეგმილ გამოფენებზე. მანამდე მაინტერესებს, როდის დაიწყო ეს ყველაფერი, ხატვა და როგორი არის დღეს უკვე ჩენი ხატვის სტილი? ასევე საინტერესო არის, აი როგორ ფიქრობ რამოსოს ნახველს, აი ამ ნახატებში ყველაზე მეტად, ჩენს ნახატებში? ხშირად ვფიქრობ ჩემს გამოფენებზე, რომელიც დაიწყო ძალიან ადრეულ ასაკში, ძალიან პატარა ვიყავი, აფხაზეთის ომის შემდეგ. 5 წელს ასაკში, როცა საქართველოში თქვი არეულობა მოხდა და მოგვიწია ჩვენი საცხოვრებელი ადგილის დატოვება და გადმოვედი თბილისში, მშობლებმა ძალიან ისე აქტიურად გადაწყვიტეს, როგორც სახაც ფსიქოლოგიური დახმარება გაეწიათ ჩვენთვის, ჩემთვის და ჩემი დისთვის და განსაკუთრებით ჩემზე აღმოაჩინეს ხატვის ნიჭი იმ დროს. ძალიან პატარა ვიყავი და დედა ძალიან აქტიურად ჩაერთო და მიმიყვანა ნიჭი ერთ წლში და მინდა აღნიშნო, რომ 6 წლიდან ხატავ, რომ იყვიან ესე როგორც პერიოდებს გავდიოდი და მთელი ჩემი თავი რაც მახსოვს ეს პერიოდი, სულ ყოველთვის ხატავდი. ხატავდი ჯერ იყო იმიტომ რომ უბრალოდ მომწონდა, რა თქმა უნდა გააზრებული არ მქონდა, ძალიან პატარა ვიყავი. რაღაცა მიყვებოდი ამ დინებას, ამ დროს და შემდეგ უკვე როცა გავიზარდე და უკვე ისეთი პერიოდი დადგა, რომ არჩევანის წინაშე ვიყავი, რომ ამერჩი ან ხელოვნება, ან ხატვა, ან კიდე რამე სხვა სფერო, მივხვდი რომ ეს იყო ჩემთვის, ეს ძალიან ისეთი და აფსი შეგნება იყო, მეტყობა დარწმუნებული ვიყავი ჩემს პროფესიის სიყვარული, თქვა კიდე ერთი სხვა სფერო, ანუ შეიძლება სხვანაირად განსაზღვრეს სიყვარული, შეიძლება გიყვარდეს ხელოვნება, მაგრამ არ გამომგდიოდეს, მაგრამ აი ესეთი იყო, რომ ვიცოდი, რომ მაქსიმალურ შრომას თუ ჩავდებდი, მივიღებდი შედეგს. და ავიჩიე ხატვა, ფეწერა და დღემდე ჩემ პროფესია განსაკუთრებით მეყვარს, ზოგჯერ ფიქრობ, რომ ის ეგოისტურად, რომ ფერმუდავა ტერასტროს. და შეეხება ხატვის სტილს და აი რა მოსწონთ ყველაზე მეტად ჩვენს ნამუშევრებში ნახავ, როგორ ფიქრობ? კარგი შეკითხვა, ვიცი, ალბათ ნახოს უნდა დავუსვათ შეკითხვა ესეთი, რომ რა მოსწონთ, მაგრამ ზოგადად როცა მესაუბრებიან ჩემს ნამუშევრებზე, ხშირად აღნიშნავ, რომ ძალიან გუცხელი ეს ნამუშევრები. რაშიც ვეთანხმები, ყოველთვის როცა ნამუშევარს ვქმნი, როცა ვქმნი სერიას ან რაღაც, მინდა რომ რაღაც ისეთი ახალი შექმნა, ყოველთვის ფიქრობ მე რას ვწნობ, ანუ ყოველთვის ვცდილობ გადმოვცე ჩემი ემოციები.
და ეს გარემო ზოგადად ყველაფერი ძალიან მოქმედებს ნამუშევარზე. და როცა გქნი ნამუშევარს, მაქსიმალურად ვარ უცბელი ნამუშევართან მიმართებაში, ნახვათან მიმართებაში, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ რაც უფრო ემოციას ჩადებ ნამუშევარში, მით უფრო ნახველი ამას იგრძნობს. და ღირებულება მისი ყოველთვის იმატებს, როცა ეს ემოცია მოდის და რაღაც სხვა დამატებით ემოციებსაც იწვევს ნახველში. რა შემოქმედებითი სიახლეები გაქვს ამ ეტაპზე, რაზე მუშაობ ამჟამად? ამჟამად მუშაობ და გითხარი გარემ სამომავლო გეგმებზეც. რა არის უახლოეს გეგმებში? უახლოეს გეგმებში არის გამოფენები. მინდა აღნიშნო, რომ ბოლო ერთი წელი, მიუხედავად იმისა, რომ იყო პანდემია, ძალიან აქტიურად ყავი ჩართული და ვიღებ სხვადასხვა საგამოფენო სივრცეებში, ფუჩურ გამოფენებში მონაწილეობას. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან შედეგიანიც იყო, მიუხედავად ყველაფერს კეთილი სივრცის და მიუხედავად ამ დიდი პრობლემის ფონზე, მაინც შეძლო და მოახერხა, რომ ჯგუფურ გამოფენებში ვიღებ მონაწილეობა. სამომავლო გეგმები არის მივიღო მონაწილეობა ჯგუფურ გამოფენებში აკადემია, რომელიც ზოგადად ორგანიზებას უკეთებს და ასე მეკრება მომავალში პერსონალური გამოფენა. ასე ჯერჯერობით ისე დავტოვებდო, ჯერ არ არის დაწყვეტილი. სარკნება პერსონალური გამოფენა ალბათ ნიუ-იორკში. ნიუ-იორკში. საინტერესო არის, არის თუ არა ამერიკა ის ადგილი, სადაც შენი კარიერა გაგრძელდება ცოტა უფრო შორეულ მომავალში, ან სათხედა უფრო მეტად შენს თავს. ასევე საინტერესოა საქართველო როგორ მოიაზრება სამომავლო გეგმებში. ხო. სამომავლო გეგმებში ალბათ ვფიქრობ ჩემ თავს ამერიკაზე. ეკიდან გამომდინარე არსებული გეგმებია. ზოგადად ხელოვანი ძალიან მოხდეს ქართულს, ალბათ ცეკვის ეს არ ამარტო მე, ალბათ სხვა ხელოვანებიც აღნიშნავენ. და დღევანდელ დღეს ჩემთვის ყველაზე კარგი და ალბათ მომავალში ჩემი ქვეყნისთვისაც ალბათ კარგი იქნება, თუ მეც დავაკეთებ ამ ქვეყანაში. ანუ ეცდები მაინც, ეს ძალიან რთული ეს გაგეგმო, იმიტომ რომ ყველაფერი განსაზღვრავს მაინც რაღაც გარემოს, ხო? სიტუაცია განსაზღვრავს შენ წარმატებას. ფიქრობ ამ ეტაპზე დარჩე აქ. იმიტომ მომავალი ერთი წელი მაქვს აკადემიაში, ეს მნიშვნელოვანი წელი არის და ვიცავ დიპლომს. და სამომავლოდ ხედავ ჩემს საქართველოში, რა თქმა უნდა, ეს ისეთი ადგილი მომსწრს. ფერაზოს ვერ წაშლი გონებიდან. მე საქართველოს 2018 წელს ავედი პირველად სხვა ქვეყანაში სასწავლებლად გერმანიაში და 4 წელი ვიმყოფებოდი იქ და ყოველთვის მიუხედავად ისა, რომ ძალიან ბევრი გამოფენა მქონდა იქ, ძალიან აქტიური ხელოვანი ვიყავი, მაინც ფიქრობდი დაბრუნება და დავბრუნდი საქართველოში, ეს 2016 წელი და 2020 წლამდე ვიყავი საქართველოში. რა თქმა უნდა, ვიღებდი მონაწილეობას გამოფენებში, მაგრამ არსებული სიტუაცია მაინც ხელოვანზე დამძაფრად მოქმედებს. და როცა გზნობ, რომ ხელოვნება ამ ეტაპზე მაინც არ არის ის პრიორიტეტი ქვეყნისთვის და უბრალოდ პრიორიტეტის გარდა უბრალოდ არ არის საჭირო ამ ეტაპზე, ცუდად ვამბობ, მაგრამ ალბათ ეს უფრო ჩემი დამძაფრად არის და გზნობ ამას ალბათ, იმიტომ ამბობ. ესე ფიქრობ, რომ სხვა ქვეყანასაც მაინც ვფიქრობ, რომ ხელოვნებას კიდე რაღაც დროს უთმობენ და კიდევ აი ეს პრობლემები რაც მოგაქვს, ეს პრობლემები აქ არის გზნობა. ფიქრობ, რომ აქ დავრჩე. ამ ეტაპზე ეს გადაწყვეტილება მიღებული მაქვს. ნახოთ, მე როგორ განვითარდება მომავალში, იმიტომ რომ ყოველთვის იცვლება ყველაფერი და იმედია სასიკეთოდ განვითარდება ეს ქვეყანაში. და არა მარტო მე, სხვა ადამიანები ძალიან ბევრი მიჭერი. ახალგაზრდები, ზოგადად, ანუ ქართო ძალიან ბევრი ქართველი არის წასული სხვა ქვეყანაში და თავის პროფესიას ანვითარებს სხვა ქვეყანაში. ვისურვებდი, რომ საქართველოში დაბრუნდნენ, მათ შორის მეც და რაღაცა პატარა ისეთი წვლილი მაინც შევიტანოთ განვითარებაში. ძალიან დიდი მადლობა ამ ინტერვიუსთვის, სალომე. წარმატებებს გისურვებ, სადაც არ უნდა იყო. იმედია დაბრუნდები საქართველოში, როცა ამის დრო დადგება და ჩვენს ნამუშევრებსაც ჩვენს გალერეებში ვნახავთ პერსონალურ გამოფენაზე. დიდი მადლობა, მადლობა რომ მომიწვიეთ. წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა.